შემოგვიერთდა ზღვის უბანში მდებარე ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი დავით მექვაბიშვილი. დილომშვიდობის ამბავ. დილომშვიდობის ჟვარით ზერიეთ. დიდი მადლობა. ჩვენ ვსაუბრობთ საინტერესო თემის შესახებ, ღვთის ყოვლის შემძლეობის შესახებ და ჩვენ ვიცით, რომ ღმერთი ყოვლის შემძლეა, თუმცა საინტერესოა, სად ხვდებით, სად ვკითხულობთ მისი ყოვლის შემძლეობის შესახებ, საიდან გვაქვს ჩვენ ეს ცოდნა? დიახ, დიდი მადლობა მოწვევისთვის და მადლობა ღმერთს, რომ ეს წმინდა დღეები მოგმადლა დიდი მარხვის, რომ განვიწმინდოთ ჩვენი სული და ჩვენი სხეული, დახუნძლული ვართ მსახურებებით და თითო ნაბიჯით მივიწევთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულისკენ. ღვთის ყოვლის შემძლეობა ჩვენ ხვდება ძალიან ხშირად და თითქმის ცხოვრებაში ყოველ ნაბიჯზე წმინდა წერილში არაერთი მაგალითი გვაქვს ჩვენ და გამოვლინება ღვთის ყოვლის შემძლეობის, როგორც ფსალმოში ბრძანებს დიდი დავითი, მან თქვა და იქმნეს, თავად მან ამცნო და დაებადნეს. წმინდა იოანე დამასკელს ამ უდიდეს დოგმატიკოს მამას ჩამოთვლილი აქვს ღვთის თვისებები და ერთ-ერთი არის ყოვლის შემძლეობა უფლისა, რომ მისთვის შეუძლებელი არაფერი არ არის. მხოლოდ ერთ რამეში არის ღმერთი შეზღუდული, რომელიც თავად მან ამით შეიზღუდა საკუთარი თავი სიყვარულიდან გამომდინარე, რადგანაც მან წმინდა ანგელოზებს, ანუ გონიერ არსებებს და ადამიანს მისცა თავისუფალინება და თუ ადამიანს თავისუფალინებით არ უნდა ღმერთთან ერთობა, ღმერთი არ ძალმომრეობს მასზე. აი ამ შემთხვევაში ღმერთი ფაქტურად უძლური გამოდის, იმიტომ რომ ძალით არავისთან არ მიდის და თავის სიყვარულს არავის არ ახავს უფალი თავზე. უფლის სხვა თვისებები, ესე შეიძლება ჩვენ წარმოვიდგინოთ, რომ ერთჯერადად ჩვენ ვიაზრებთ ამას და გაცნობიერებული გვაქვს მაგალითად, რომ ღმერთი არის გარე შეუწერელი და იცი რომ ღმერთი ყველგან არის, ყოველთვის მის წინაშე ხარ და ეს უნებურად მაინც ჯიშით აღგავსებს, რომ ღმერთის თვალს ვერ დაეფარები. არის ეს ძალიან კარგად აღწერილი წმინდათა ცხოვრებაში. ნეტარი ტაისიას ცხოვრებაში არის, როდესაც ბერი მიდის მასთან რომ გამოასწოროს არასწორი ცხოვრების ცხოვრობდა და ეუბნება რომ ისეთ ადგილას წავიდეთ, სადაც ვერავინ ვერ დაგვინახავსო და ისეთი ადგილი არ არსებობს, რადგან ღმერთი ყველგან არისო. ღვთის ყოვლის შემძლეობის განცდა დღეს გვჭირდება, იმიტომ რომ ჩიხურ მდგომარეობაში არის დღეს საზოგადოება, თითქმის ყველაფერთან მიმართებაში. არაერთი განსაცდელი უტევს მორწმუნე ადამიანს, თავად ურწმუნოსაც და მორწმუნესაც დიდად არ განვასხვავებ ხა ამჯერად ამ ტერმინოლოგიასთან მიმართებაში და ღვთის ამ თვისებასთან დაკავშირებით და ჩვენ გვმართებს რომ აი განსაცდელი ჟამს ყველაზე მეტად დავიჯეროთ, რომ ღმერთი არის ყოვლის შემძლე და მას შეუძლია რომ ჩვენ გამოგვიყვანოს ნებისმიერი განსაცდელიდან. თან დიდი მარხვის მეორე კვირას სტანდარტულად წმინდა გრიგოლ პავლამას საკითხავთან ერთად საკვირაო სახარებაში ჩვენ მოვისმინეთ მაცხოვრის სასწაულებრივი კურნების ამბავი, როდესაც ის კაპერნაუმში იყო, მასთან მიყავთ მორწმუნე ადამიანებს მათი მეგობარი, რომელსაც თავისი ნებასტურულით არ შეეძლო ქრისტესთან მისვლა, ისინი დიდ მოხერხებულობას იჩენენ, სახლის სახურავს აღთიან და ზევიდან ჩაუშვებენ სნეულ ადამიანს მაცხოვართან და იქ მახარებლები აღწერენ რეალობას, რაც აღსრულდა, მაცხოვარმა ჯერ ცოდვები მიუტევა, რქვა შვილო მიგეტევნე შენ ცოდვანი შენი და აი ამის შემდგომ უკვე უთხრა მას მაკურნებელი სიტყვები, რომელიც რა თქმა უნდა უფლის ყოვლადღირობას უკავშირდება. აღდეკ, აღიღე ცხედარი შენი და ვიდოდი და ნუ ვიფიქრებთ, რომ როგორც მამები განმარტავენ, თუნდაც დროის რაიმე მონაკვეთი იყო უფლის სიტყვასა და ქმედებას შორის არანაირი დროით ინტერვალი მისმა სიტყვამ ძალა შეიძინა. ანუ ჩვენ აქცენტი იმაზეც უნდა გავაკეთოთ, რომ იესო ქრისტე როგორც თანასწორი მამისა და ყოვლის შემძლე, რადგანაც ის თვისებები, რაც აქვს მამას, აქვს ძეს, აქვს სულიწმინდას და ჩვენ ძეში ვხედავთ მამას, ყველაფრით არის მსგავსი გარდა ერთისა, რომ მამა არის უშობელი და ძე არის შობელი. მან ადამის ბუნებაც მთლიანად მიიღო გარდა ცოდვისა და სწორედ ამით გამოგვიხსნა. ესე იგი იმისთვის რომ ჩვენ ღვთის ყოვლადძლიერობას ვეზიაროთ და კონკრეტულ სიტუაციაში, როდესაც ჩვენ აღმოჩნდებით მუგეშო მდგომარეობაში, საიდანაც გამოყვანა მხოლოდ ღმერთ შეუძლია და იმისთვის რომ მოვიზიდოთ ღვთის მადლი, ჯერ აუცილებელია რომ ჩვენ რწმენა გქონდეს. ჩვენ თუ არ გვაქვს, ვისაც ჩვენ მივყავართ ქრისტესთან, იმას გქონდეს რწმენა, წინააღმდეგ შემთხვევაში განკურნება არ ხდება.
და ცოდვათა მოტევება. და ბედნიერია ამგვარი ადამიანი და თუ გვინდა ჩვენ რომ ფიზიკურ კურნებას ვეზიაროთ და მივიღოთ პირველ რიგში სულიერი კურნება უნდა მოვიხვეჭოთ, რაც წარმოუდგენელია თქვა ცოდვების მონანიების და ზოგადად ცხოვრების შეცვლის გარეშე. აი ამის შემდგომ უკვე უფალი ჩვენ გვეუბნება მაკურნებელ სიტყვებს მისი ყოვლადლიერობიდან გამომდინარე. მან რომელმაც არაფრისაგან შექმნა ჩვენ, რა თქმა უნდა ძალუც რომ კიდევაც აღვადგინოს ჯანმრთელობა გამოგვისწოროს და სიტუაციურად დაგულოგოს ჩვენი ცხოვრება აღდგ, ანუ აღვადგენს ძალებს შეგვმოსავს, აღიღეთ ხედარი შენი და წარვეთ სახით შენ, ანუ დაიწყე შენ კეთილი საქმეების შესრულება. არაერთი უნუგეში მდგომარეობა შეიძლება შეექმნას ადამიანს, ერთ-ერთი ეს ყველაზე მეტად დღეს რაც ჩვენ გვინდა და გსურს დათელს კაცობრიობას, ეს არის ჯანმრთელობის მდგომარეობა და უპირველესად ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ თუ უფალმა არ განკურნა, სხვა ვერ განკურნავს. წამლის მეშვეობითა ჩვენ უფალი ვკურნავს და ესეთ გამოცდილი მოზღვრები ჩვენ ესე გვეუბნებიან რომ როდესაც შენ დააპირებ რომ წამალი მიიღო იმისთვის რომ განიკურნო, ღმერთს უნდა შეევად რომ განკურნებას, ან ჯვარი უნდა გადასახო ამ წამალს და უნდა მიიღო და დარწმუნებული ყავი რომ უფალი განკურნოს და თუ შენ გჯერავს ღვთის ყოვლის შემძლეობის და ზოგადად ღმერთში ეს ზოგადი არ არის ღმერთის ტერმინი და სახელი შენთვის არამედ აცნობიერებ მის ყოვლის შემძლეობას აუცილებლად განიკურნებ. არსებობს აგრეთვე ისეთი მდგომარეობა, როდესაც ადამიანი ყველაფერს აკეთებს, ცოდნაც მიღებული აქვს და საზოგადოებაში ან წარმატებას ვერ ახდენს, ან ოჯახში აქვს უკმაყოფილობა, ან პირად ცხოვრებაში, სულიერ ცხოვრებაში, სხვადასხვა საქმიანობაში. აი აქაც უნდა მოხდეს ღმერთთან მისვლა, მის მადლთან თანაზიარება და თუ კი უფალს ეზიარები, რა თქმა უნდა, შენ მისი მადლით აღივსები და ყველაფერში წარმატებას მიაღწევ. ჩვენმა ბრძენმა პატრიარქმა ჩვენი ეს დიდი მარხვის არაჩვეულებრივი დღეები, მსახურებები განამშვენა აიაზმის მსახურებით. აი ამ დროს ეს აიაზმის მსახურება, მცირე აიაზმის მსახურება შესაძლებელია შესრულდეს როგორც ტაძარში, ასევე სახლში და როდესაც სასულიერო პირი მიდის კონკრეტულ ოჯახში რომ აკურთხოს სახლი, იქ იკითხება ლოცვა და ამ ლოცვაში არის ფრაგმენტები მოყვანილი ძველი აღთქმიდან, როდესაც იაკობი შევიდა ლაბანის სახლში, მას ხელი მოემართა, რადგანაც იაკობი ღვთისმიერად ცხოვრობდა. როდესაც იოსები, ძმების მიერ გაყიდული იოსები მივიდა პეტეფრეს სახლში, მასაც ხელი მოემართა. როდესაც აღთქმის კიდობა, ანუ სიწმინდე შევიდა აბედადის სახლში, მასაც ხელი მოემართა. ამიტომ თუ გინდა რომ ჩვენ წარმატებას მივაღწიოთ და ეს უნუგეში მდგომარეობას თავი დავაღწიოთ, აუცილებლად უნდა ვეზიაროთ ღვთის მადლს და უნდა მოვახდინოთ სინერგია ღვთის ნებასთან და აი ეს რაც არის სავალდებულო იმისთვის რომ ჩვენ წარმატებულები ვიყოთ, ჩვენიერი უნდა მოხდეს გაერთიანება ერის და ბერის და არ უნდა იყოს ხიდით ჩატეხილი ეკლესიასა და საზოგადოებას შორის. სწორედ ეს არის ის, რაც ჩვენ დღეს გვჭირდება. მამა დავით, თქვენ ახსენეთ თავისუფალი ნება ადამიანის. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი უფლება ამასთანავე, რაც ღმერთმა ადამიანს აჩუქა. და როდესაც ღვთის ყოვლის შემძლეობაზე ვსაუბრობთ, ერთადერთი დამაბრკოლებელი, რაც შეიძლება იყოს ისევე ჩვენთვის, ეს არის ხოლმე ხშირად ჩვენი თავისუფალი ნება, რადგან ჩვენი ნება არ არის ის, რომ ღმერთმა ჩვენზე რაღაც სხვადასხვა სასწაულები აღასრულოს. საინტერესოა, აი ჩვენ ვკითხულობთ, ითხოვდეთ და მოგეცემათ. ჩვენ ვითხოვთ ხოლმე ხშირად ისეთ რაღაცეებს, რაც კი არ აღემატება ღვთის ყოვლის შემძლეობას. უბრალოდ ჩვენი სრული თავისუფალი ნება არ არის შედეგის მიღება. სად გადის ზღვარი, როდესაც ჩვენ ღმერთისგან ყოვლის შემძლეობას ვითხოვთ საკუთარ თავზე, როდესაც ყველაფერს ვითხოვთ, ყველაფრის მიღება გვინდა და გულის სიღრმეში არ არის ეს ჩვენი თავისუფალი ნება. აი რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ ვითხოვთ აი რაიმე კონკრეტულს ხშირად მატერიალურს, ჯანმრთელობაც მატერიალურად შეიძლება ჩაითვალოს, მაგრამ ამ მატერიის ჩვენ ბევრი სიკეთე შეგვიძლია გავაკეთოთ ჯანმრთელობით, ამიტომ ძალიან საჭირო არის ყველაფერი ჩვენ უნდა გვინდოდეს იმისთვის, რომ კეთილი საქმეები გავაკეთოთ და ღმერთს ვემსახუროთ. თუ ადამიანი თხოვს ჯანმრთელობას, მაგრამ აი ამ შემდგომში უკვე განეკურნება და ჯანმრთელი მდგომარეობით, ის უფალთან არ მევა, მადლობას არ გადაუხდის, ანუ მადლობა ხომ ეს ევქარისტიის მსახურება, წირვაში მონაწილეობა და ამ მსახურებაში არ ჩაერთვება, მაშინ აი რა აზრი აქვს ადამიანის ჯანმრთელობას. თუ ის ამ ჯანმრთელობით უკეთ ურქმედებებს შეასრულებს, ღმერთს დაშორდება
აი ჩვენ სახარებაში გვაქვს 10 კეთრონის განკურნება, მაცხოვარს შეეწყალა ეს ადამიანები, ისინი ცალკე რეგიონებში მკვიდრობდნენ, მათ არ ჰქონდათ იმის უფლება, რომ საზოგადოებაში ეცხოვრათ, კეთრი გადამდები იყო. შეეწყალება და ეტყვის, რომ წარვედით და უჩვენეთ თავმოდგმანი მღვდელთან და თვითონ პროცესში სიარულის დროს მივიდნენ თუ არა მღვდელთან, ისინი განიკურნენ და მღვდელმა აღრეცხა ისინი ჯანმრთელ ადამიანთან ნუსხაში და სრული უფლება მიეცათ საზოგადოებაში ყოფნის და მხოლოდ ერთი ადამიანი ბრუნდება იესო ქრისტესთან, რომ მას ახლოს მივიდა და მადლობა გადაუხადა და ესე იგი ადამიანები განიკურნენ, მაგრამ აი ამ განკურნების შემდეგ, აი ამ ჯანმრთელი მდგომარეობით ისინი მადლიერებაში არ გადაიზარდა მათი ეს მდგომარეობა და ამიტომ უფალი ხშირად ახანებს თავის წყალობას და თავის მადლს თუ ჩვენ აი ეს კონკრეტული რასაც ვითხოვთ ღვთისაგან არ გვინდა იმისთვის რომ ღმერთს ვემსახუროთ და ჩვენ ღმერთმა ყველაზე დიდი სცენისაგან გვიხსნა აი ეს არის ყველაზე მთავარი სიკვდილისაგან და ეშმაკის მონობისაგან აი უძღებიშვილის იგავში არის როდესაც ბრუნდება უძღებიშვილი მამას ყავდა უფროსი შვილი რომელიც ველად იყო და ბრუნდება რა სახში ის ფოთავს რომ დაბრუნდა უძღებიშვილი და მამას საყვედურობს რომ ერთი თიკანიც არ მომეცი მე რომ ჩემს მეფთან ერთად მეხარა და მე დღესასწაულო და უძღებმაშვილმა რომელმაც ყველაფერი შეჭამა და უკალმას ვარაკი ჭამებული და მამა ეტყვის მას ძალიან საგულისხმო სიტყვებს რომელიც ჩვენ უნდა გვახსოვდეს მართლმადიდებლო ქრისტიანებს ყოველთვის და გათავისებული უნდა გქონდეს რომ შვილო ჩემი ყოველი შენი არის და რაც ჩემს ხელმწიფებაშია შენი არის და შენ ოდესაც კონკრეტულს ითხოვ და ამ კონკრეტულს ვერ ღებულობ აი ეს არის სწორედ რომ შენ არ გაქვს გაცნობიერებული რომ უფალმა ყველაზე მთავარი მოგცა შენ მარადიული ნეტარება, მარადიული ფუფუნება, ჩვენ კაცთან მოდგმა სანატრალ უხრწნელებას გვაზიარა, ზეცად აღვამაღლა და ზეციური მამის მარჯვნივ დასვა ადამიანური დაძველებული ფუფუნება და ყოველდღურად თავის მადლს, სულიწმინდის მადლს არ გვაკლებს ჩვენ. აგრეთვე სახარებაში ჩვენ ამგვარი რამ გვაქვს, ამგვარი ფრაგმენტი, როდესაც მაცხოვარი ჩამოდის თაბორის მთიდან, მასთან მივა იმედგაცრუებული და გულნატკენი მამა, რომელსაც ეშმაკეული შვილი ყავდა და ეუბნება ქრისტეს, უფალი იესო ქრისტეს, რომ შენმა მოციქულებმა ვერ მოახერხეს ჩემი შვილის განკურნება და რაით ზალგიც შემეწიენ ჩვენ. თუ რამე შეგიძლია დაგვეხმარეთ ჩვენ. ესე იგი უფალო თუ შეგიძლია დამეხმარე. არის ესე მორწმუნეები ხშირად ესე ლოცულობენ. რა თქმა უნდა უფალს შეუძლია. უფალო იყოს შენი ნება, ესე უნდა მიმართოთ და როგორც შენ გადაწყვიტავ ისე აღსრულდეს შემზე და აი ამაში ჩანს ურწმუნოება და იმისთვის რომ ჩვენზე მოვიდეს უფლის მაკურნებელი ძალა და მივემთხვიოთ ჩვენს ათხოვარს აუცილებელი აგრეთვე დაუცადებელი ლოცვა მაგრამ უნდა ვიცოდეთ რომ ბოროტად არ უნდა ვითხოვოთ წმინდა მოციქული იაკობი ამბობს თავის ეპისტოლეში რომ ითხოვთ და ვერ მიიღებთ რამე თუ ბოროტად ითხოვთ რაითა განილინეთ გულის ტკუმათა შინა თქვენ რომ ადამიანს იგი თავი დაანებოს იმ ახირებულობას რაც აქვს ღვთის წინაშე და ეს ახარებაში კიდევ ერთ ადგილას ამბობს უფალი რომ ეხლა რასაც ვაკეთებ თქვენ ეხლა ვერ მიხვდებით ამას და ამის შემდგომ მიხვდებით და ადამიანი ისე ლოცულობს ისეთ რამეს რაც მისთვის არ არის სასარგებლო პირველ რიგში მისი სულისთვის და გადის გარკვეული პერიოდი და ხდება მადლობას ვწირავთ ხოლმე ღმერთს იმის გამო რომ არასრულ და გადის რომ აი უფალო ის რომ მაშინ აღსრულებული იყო მე ეხლა აი ამ მდგომარეობაში არ ვიქნებოდი და მეც ჩემ თავზე ვიტყვი და გამოცდილი მაქვს ესე შეიძლება ითქვას აპატიეთ რომ ჩემს მაგალითზე ვამბობ რომ ბევრი რაღაცა არ შესრულებულა გული დამწყვეტია მაგრამ გავიდა რაღაც პერიოდით დამინახავს რომ თურმე ის არ იყო ჩემი გზა მე იმ სხვა გზაზე უნდა მევლო რომელიც იყო უფლის ნება და უფლის ხელში ვარ ჩვენ ყველანი და მას უნდა ვეზიაროთ და აი იმაზეც მინდოდა მეთქვა რომ ყველაზე თავარი დაამარცხა ქრისტემ სიკვდილი როდესაც მაცხოვარი თაბორის მთაზე იმყოფებოდა თავის მოციქულებს თავისი საღვთო შარავან დიდი უჩვენა სწორედ საკვირაო კვირის დღე ამას ემსახურებოდა გრიგოლ პალამას მოძღვრებას თაბორის ნათლით გაბრწყინებას მან მეხსეულა წარმოადგინა ორი ძველი აღთქმის დიდი მსახური და დაუდასტურა მოციქულებს რომ ის ყოვლის შემძლე ღმერთი არის და იქვე ძალიან საგულისხმოდ არის ეს პარალელი გავლებული საეკლესიო საგალობლებში რომ მოციქულები დაინახავდნენ რა ამას და დაინახავდნენ შემდგომში მაცხოვრის ჯვარცმას გულისხმა ეყოთ რომ ვნება ანუ ეს მაცხოვრის ჯვარცმა არის ნებსით და არა უძლურებით თითქოს მაცხოვარს არ შეეძლო რომ თავი დაეღწია ჯვარცმას იმიტომ რომ ჯვარცმისაგან დაეღწია თავი ძველი აღთქმის ორი უდიდესი მსახური ილია წინასწარმეტყველი რომელიც
ქრისტეს შობამდე 9 საუკუნით ადრე მოღვაწეობდა, რომელსაც ხორცელი სიკვდილი არ განუცდია და ის მამათა სწავლებით არ არის სუფეველში, რადგანაც ხსნადი სხეულით მაქსიმალურ ზღვარს მიაღწია წმინდა ილიამ თავისი მოქალაქეობით, მაგრამ მაინც მას ხსნადი სხეული მოსიას და დღესაც ილია წინასწარმეტყველი ცოცხალია და აპოკალიფსური სწავლების მიხედვით ის უნდა მოვიდეს ანტიქრისტეს მიერ ის იქნება მოკლული, წარმოადგინა თაბორის მთაზე და აგრეთვე მოსე წინასწარმეტყველი, რომელიც წერია ბიბლიაში, რომ ის მოკვდა, მან შეისვენა და მეხსეულად უფალმა აღადგინა ის მკვდრეთი და წარმოადგინა და მოციქულებს დაანახა თავისი ყოვლადლიერობა და ჩვენს, აი, როდესაც აგრეთვე მაცხოვარმა აღადგინა 4 დღის დაყროლებული ლაზარე, მან თავისი სიტყვით, თავისი საფრთხო ხელმწიფებით პირდაპირ შეკრული გამოიყვანა საფლავში დადებული სიაღმართული ესე ლაზარე და ყოველთა მოგცა დასტური იმისა, ყოველთა აღდგომის წინა მომასწავლებლად, რომ მას ყოველივე შეუძლია ის ჩვენ არასდროს არ გტოვებს და ყველაზე მეტად სწორედ აი მონუგეშო მდგომარეობაში, რომელშიც ვართ უფალი, ჩვენთან ყველაზე მეტად ახლოს არის მისი თვალი, მისი ყური მოპყრობილია ჩვენსკენ, თუ რაზე გავაკეთებთ აქცენტს ამ მდგომარეობაში და რამდენადაც ჩვენ ვართ ღვთივდაცული ერი, რომელსაც უპყრია წმინდა სარწმუნოება, როგორც ერთს, ასევე თითოეულ წევრს და მკვიდრს ჩვენი ერისას ხშირად ეგზავნება განსაცდელი, როგორც ფსალმუში ბრძანებს დავითი, ჩვენ ცეცხლში და წყალში ვართ, მაგრამ გამოვდეთ ცეცხლი და წყალი და გამომიყვანენ ჩვენ განსასვენებლად და არ უნდა დავკარგოთ რწმენა იმისთან, რომ ღმერთი ყოველთვის ჩვენთან არის და თან დღეს ყველაზე მეტად, როდესაც თითქოს გავშორდა ღმერთი, ამდენს ლოცულობთ, ამდენს მსახურობთ, მაგრამ ეს ვირუსი ისევ და ისევ მძვინვარებს, აუცილებლობას წარმოადგენს, რომ ბოლომდე დავითმინოთ, ჩვენ რა თქმა უნდა ღმერთს ვევედროთ უნდა, რომ განსაცდელისაგან გვიხსნას, სიყმელისაგან, სვისა, დანთქმისა, ცეცხლისა, მახვილის, სწორედ ეს არის მცირე აიაზმის მსახურებაში, როდესაც პატრიარქმა გააკეთა აქცენტი და დანარჩენი ველოდებით უკვე უფლის წყალობას, ჩვენ ყოველთვის მზად უნდა ვიყოთ და როცა უფალინებებს მაშინ მოვა თავისი მადლით, თავისი წყალობა. მამა დავით, აი თქვენ სწორი შეფასებები მიეცით ჩვენ მოთხოვნებს. თხოვნას ვერ დავარქმევდი ამას, ძირითადად მოთხოვნები გვაქვს ხოლმე ღვთის წინაშე, ალბათ უმრავლესობას ყოველ შემთხვევაში. ახირებები, ესე შეაფასეთ და მართლაც ასწია. გვაქვს რაღაც პერიოდული ახირებები, რომელზეც მე როგორც გვებრძანეთ, მადლობას ვიხდით, რომ ის ახირებები იმ მომენტში არ შესრულდა. თუმცა, აი, უშუალოდ იმ მომენტში, როდესაც ჩვენ რაღაცას ვითხოვთ და არ მოგვეცემა, ხშირად ღმერთის ყოვლის შემძლეობაში ეჭვი შეგვაქვს ხოლმე. ასევე შეგვაქვს ეჭვი მაშინ, როდესაც რაღაც დიდი უბედურება და განსაცდელი ხდება ჩვენს თავს. აი, როდესაც მაგალითად მცირეწლოვანი ადამიანი გარდაიცვალება ხოლმე ოჯახში, როდესაც დედაშვილი უკდება, ხშირად ალბათ თქვენც მოგისმენიათ, რომ აი ესეთი განცდა აქვთ, ღმერთი რომ არსებობდეს, შვილს არ წამართმევდა და ხშირად უმადურობის განცდა აქვთ ხოლმე იმ მომენტში, ცხადია ამას არავინ არ აკრიტიკებს დედას, თუმცა ხშირად გვაქვს ჩვენ ეს უმადურობის განცდა და ღვთის ყოვლის შემძლეობაში ეჭვი შეგვაქვს. როგორ უნდა ვუყურებდეთ ამ საკითხს? დიახ, აი ყველაფერს უნდა ვუყურებდეთ რწმენით. ცოტა რთულია. ძალიან რთული საკითხია, პირდაპირ გეტყვით და არაერთ ადამიანთან ოჯახთან მისულ ვარ და დიდი ტრაგიკული მოვლენების შექმნილა ზოგს შვილი გარდაიცვალა, ზოგს მეუღლე და მაგრამ მაინც მე ვატყობ, რომ ეს ადამიანები აი ნაბიჯ ძალიან ზოგი სწრაფად ახერხებს რწმენის აღდგენას, რომ ეს უფალმა მოგცა და უფალმა მიგვიღო, როგორც იობის ხოვრებაში არის ეს, რომ ყველაფერი დაკარგა, ანუ ბოროტის მიუშვებს უფალი ბოროტს იობზე. ყველა მიატოვა, მეუღლეუნება რომ დაგმე ღმერთი, მეგობრები მიდიან მასთან და იგივეს ეუბნებიან თითქმის, მაგრამ აი ერთი პიროვნება ყველას წინააღმდეგ, ჯანმრთელობის, ოჯახი დაკარგა და აბსოლუტურად ყველაფერი მას მოშორდა, მარტო რჩება და მისი მტკიცე წმენა და არის სამაგალითო იობის შემთხვევა, რომ მან მადლიერები დაითმინა ეს და ისევ მიეცა ეს ყველაფერი. ჩვენ ესე იგი ღმერთს ხშირად აი ბოდიშით ამ სიტყვისთვის ეს მარიონეტივით რაღაცა უდგებით, ესე იგი ღმერთ თუ ესმინდა, ღმერთ თუ ისმინდა. უფალი გეუბნება შენ, აი ჩემი მცნებები დაიმარხე. ჯერ აუცილებლობას წარმოადგენს რომ შენ უფალს დაუჯერო, უფალი გეუბნება, ხო? აი რაღაც ზღვარს გიდებს თავისი მცნებების მეშვეობით და თუ აი მცნებებში საზღვრებში იქნები, მეც ვისმენ, თუ შენ ისმენ ჩემს ხმას, მეც ვისმენ შენს ხმას. ჩვენ გვინდა რომ მარტო ღმერთმა ისმენო ჩვენ. ისე იგი რა გამოდივარ, ჩვენ ვართ ღმერთის ღმერთი და ღმერთი ჩვენი ქვემდგომი. მოთხოვნების შემსრულებელი. ამიტომ ვინც ასრულებს მცნებებს, იმას არ სჭირდება სათხოვარი,
როგორც ეს ახარებაში წერა, იცის მამამან თქვენმან ზეცათამან რა იგიხმს თქვენ, ვიდრე თხოვადნდე თქვენ და უფალი გვაძლევს ჩვენ ყველაფერს და ნუ ვიფიქრებთ იმას, რომ ღმერთმა არ იცის ჩვენ როდის რა მოგცეს. აი იმაზე მინდა კიდევ გავშალო ეს თემა, რომ აი როდესაც ახლობლის გარდაცვალების გამო ნუგეშო მდგომარეობა წარმოიქმნება, უნდა დავიჯეროთ ერთი რამ, რომ როგორც აი პავლე მოციქულის ეპისტოლეში წერია, იმიტომ ხდება დროებით განშორება, რომ სამუდამოდ ერთად იყოთ. აი პირველში ეს არის ვაკუთხეთ, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად მიუყვებით ცხოვრების დინებას, ვჭამთ, ვსვამთ, ვართ წარმატებულები, ყველაფერს ვახერხებთ, ყველაფერს ვასწრებთ, მაგრამ ყველაზე მთავარს ვერ ვახერხებთ. ღმერთთან მისვლას, სახარების გადაშლას, როგორც ფსალმში წერია, მოიცალეთ და გულისხმა ყავთ რამე თუ მე ვარ ღმერთი. ეკლესიაში ღვთისმსახურებაზე და ასწრებას, აღსტარების ჩაბარებას, გამოკვლევას საკუთარი თავის წმინდა ზიარების მიღებას და ხდება რა განსაცდელი, მხოლოდ ერთი მიზანი აქვს უფალს. ესე იგი, ეს ჩვენი ბრალიც არის, რომ განსაცდელი ხდება ჩვენს თავს, ესე იგი, ჩვენ თვითონვე განვიშორეთ და განვიძარცვეთ ღვთისმადლი, ვერ ვიყავით აქტიურად ღვთისმსახურებაში, თუმცა ეხლა ამაზე ვერავინ ვერ დაიჩემებს, რომ თქვა რაღაცა წმინდანია, ყველა შეიძლება დაემართოს განსაცდელი და ამის შემდგომ მოდის რა განსაცდელი, აი ამ განსაცდელში ჩვენ უნდა ვისწავლოთ ღმერთზე მინდობა, დაჯერება იმისა, რომ მხოლოდ და მხოლოდ კეთილი დავინახოთ ამაში და კეთილად შევცვალოთ ჩვენი ცხოვრება. ერთის მხრივ ვიზრუნოთ ჩვენს მიცვალებულზე, რომელმაც დაგვტოვა და მეორეს მხრივ ჩვენ რწმენით ვიცხოვროთ. აი პავლე მოციქულის ძალიან საგულისხმო თესალონიკელთა მიმართ ეპისტოლიდან საგულისხმო ადგილი ჩვენ გვესმის ძალიან ხშირად, როდესაც არის მიცვალებულთა ხსენება, რომ უკვე თუ ჩვენ გვწამს, რომ ვითარმით იესო მოკვდა და აღდგა, ეგრეთ ღმერთმან შესვენებულნი იესოის მიერ მოიყვანეს მისთანა. ჩვენ თუ დავიჯერებთ, რომ იესო ქრისტე ჩვენი წოდებისთვის მოკვდა და ის აღდგა მკვდრეთით, მაშინ აუცილებლად ჩვენს მიცვალებულებსაც უფალი თავის იახში დაამკვიდრებს და როგორც აი ეხლა კვირის ახარებაში იყო, რომ ადამიანი საკუთარი ნებით ვერ მიდის მაცხოვართან, ის მეგობრებს მათი რწმენით მიყავთ მაცხოვართან, მხსნელთან, ასევე შეიძლება ეს გადმოვიტანოთ მიცვალებულებთან დაკავშირებითაც, როგორც დიდი პავლე მოწმობს, რომ მოდი ჩვენ გავძლიერდეთ სარწმუნოებაში და თავად უფალია ეს ნუგეშინის მცემელი, ჩვენ უფალზე მეტად ვერავინ ვერ მოგცემს ნუგეშს, კაცობრივი სიტყვა ყოველთვის უძლური არის და ჩავდგეთ სულიერ კალაპოტში და აი ამ დროს თუ კი მანამდე ახლობლის გარდაცვალების გამო თუ კი ადამიანს მანამდე თეორიულად ჯეროდა საიქიო ცხოვრების აი მაშინ კიდევ უფრო მეტად წესიდარიგით იჯერებს და უნდა დაიჯეროს კიდევ ერთგვარი ხიდია ხოლმე. ხიდი არის ნამდვილად ხილულსა და უხილავს შორის, წარმავალსა და წარუვალს შორის და ცოცხალსა და მიცვალებულს შორის და როგორც უფალი მოწმობს მოსესთან მიმართებაში, როდესაც მას ეცხადება მაყლოვანში, ეუბნება მას, მე ვარ ღმერთი აბრაამის, ღმერთი ისააკისი და ღმერთი იაკობისი. და ფრიად ადრინდელი შესვენებულნი იყვნენ ეს ადამიანები, მაგრამ ღმერთმა თქვა, რომ მე ვარ მათი ღმერთი და უფალი იესო ქრისტე განმარტავს ძველი აღთქმის ამ ადგილს და ამბობს, რომ არა არც ღმერთი მკვდართაი, არამედ ღმერთის ყოველთაი, რამე თუ მის წინაშე ყოველნი ცხოველ არიან. წარმოუდგენელი ადამიანი მოკვდეს. პიროვნება აგრძელებს სიცოცხლეს, ადამიანის გარდაცვალება ხდება, მით უმეტეს ჩვენ ახალი აღთქმის პერიოდში მოქალაქეობთ და რაზე ჩვენ ვისაუბრეთ, სიკვდილი დამარცხებულია. ქრისტემ საკუთარი თავით, საკუთარი არა თავისი მას შეეძლო ერთი სიტყვა ეთქვა და ეშმაკი გაექრო და დაემარცხებინა სიკვდილი და ჩვენ გამოვეხსენით, მაგრამ ამან შედეგი ვერ გამოიღო. აქაც პატივისცემა ჩვენს ჩვენი თავისუფალებების კიდევ ერთხელ. რა თქმა უნდა და უფლის დიდი სიყვარული, რომელიც გამოვლინდა ჩვენს მიმართ, მან თავისი სისხლით, თავისი ცრემლით, ესე შეიძლება ითქვას და ოფლით გამოგვისყიდა ჩვენ ეშმაკის მონობისაგან, ბოროტი ჩვევებისაგან და სიკვდილისაგან და თანა აყვადგინა, როგორც დიდი პავლე ამბობს, და თანა დაგვხსნა ზეცათაშინა. ამიერიდან არ ღარახართ უცხო და მწիր, არამედ თანა მოქალაქე წმინდათა და სახლეულ ღვთისა, აღშენებულნი საფუძველსა ზედა მოციქულთა და წინასწარმეტყველთა და რომლისა თავს არს თავად უფალი იესო ქრისტე. ძალიან დიდი მადლობა მამა დავით, ძალიან საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ 9 საათიანი ლოცვაც მოგვიახლოვდა, ამიტომ
დაგემშვიდობებით ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი გახდა ზღვის უბანში მდებარე ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი დავით მექვაბიშვილი.